უხერხული მომენტები რომ სექსუალური იყოს. ვიგარო, ერთ ჩამიხედე მანქანას რაღაც ჭირს. აი, რახო დაბა რა. ოუ. რა არ უნდა თქვა, იქამდე სანამ თავს მოგჭრიან. აა, უკანასკნელი სიტყვები სიკვდილის წინ. არ მინდა თავს შევიკავე. გრიშა ონიანი ნაკრების მწვრთნელად. ანუ როგორ ფიქრობთ, რთული თამაში იყო დღეს და ანუ როგორ გაართვის? შოთა როსტაველი PvP ბატლში. შემიძლია თამარზე რამე სიტყვა კიდე და მოკლას. მაგაცი, სტრაკი სარკეა. ბიჭო, სარკეა, გაფუშტე და სტრაკი გადაყავ კიდე. რას ამბობს პორნოს რეჟისორი, როცა სამსახურიდან გააგდეს. ხეთ უბრალოდ გადაღებიდან მოდივარ და ვერ იმასები რა. ჰარი პოტერი ევროტურის გახმოვანებით. მოგი სევერო სნეიპი და მთელი სლიზერინი. მე ჰაპელ პაფის ფანი ვარ. ჩემ მე კიდე მეუბნები რომ გოგო რა წლის ჯოხს დაიქნევს ის სხვა რაღაცასაც დაიქნევს მეთქი და მე რა პრობლემაო. და სიტუაცია მოხუცი ბაბნა. გამარჯობა გოგონა, მე დავამ. და სიტუაცია ციგანი ბავშვის დაბადების დღე. იმიტომ რომ გიორგის დაბადების დღეა. ერმალო მაღრაძეს რომ გადაიღო ბეჭდების მბძანებელი. ეხ ხობიტები ნუმედები ფეხებში გას. საეჭო კაცი ჰარი პოტერში. ოქიო ნახე ამას სხვია რა. ნუ შეკვილი არ გაქვს მე რა გიხარ. ნაპოზარმა ბასტომ ქვიდიჩის ლიგაზე არ დაგვიცახა. შენ დეგზე